ნუ ხო სახლში. ატიჩი აღმორჩებდა იმას და რა რა. სკოლაში ძალიან კაი ომი Да, да, очень. დეკემბრიდან ძალიან კარგია. სად არის ნადა მინდა, ნადა. საკუნა, სადა ხარ შენ? ნახვეთ. მოგეწონა? კი, ძალიან. კარგად დაუკრავთო? კამერა მანქანაში და უკან დაბრუნდეთ. სიზდა ლევანჩიკას და მოვალ. მე ხო აქ იქნები სამასაო. საკუნა! რა ლამაზია ჩვენი საკუნა. ან აქ იქ და გატაცავ არ მოხდა და რა შეიძლება მოხდეს. ესე იგი დღეს ოთომ დაუკრა პიანინოზე და ძალიან ყველაზე ლამაზად დაუკრა ასე ვთქვათ და ეხლა ჩვენს ეთერში. და ოთო სად არის ოთო? აი. აა ესე იგი ეს არის ოთო? ბანტიკი. და ეხლა ნატანი ჟარაძე ჩაგერთვებათ. აჰა. ბიჭებს ოთო. ესე იგი, გამარჯობა. ესე იგი დილიდან კარგ ხასიათზე ვდგებით, ესე იგი. და მე ვარ ნატანი ჟარაძე და დღეს, ხო, დღეს ეს ბავშვი და ეს ვინ არის უკან რო გყავს უკან? ეს ოთო არის, რომელსაც უნდა რომ ბევრი შვილი ყავდეს. ესე იგი და მე დაგერთვებთ ამ ბავშვებს, რომელსაც უნდათ ბევრი სირბილი. აჰა, გაიქცნენ. ყველანი არიან სუქნები. ვერაფრით ვერ ხვდები, აი. ხო. და ესე იგი ჩვენ დაბრუნდებით მულტიპლიკაციური მულტფილმის რა ლამაზად. მულტიპლიკაციური მულტფილმის შემდეგ დავბრუნდებით. Cheese. კაი. აუ შენ რომელი? ახო დავიძარე. მერე? აი, აი. სა ნიკო, მოდი, მოდი, ნიკო, ნინო, მე ვარ, მოდი, უკან ხო, ჯერ მასწავლებლები. ლევანი, მოდი, ბავშვებო, მოდი, ბიჭებო. ყველა რო წავიდა. საკუნა, მოდი. ისე, ისე, მე ისე მოვი ახლა ფანტაშივე გადავარ. ხო, აბა. რა, ხო, კი, აბა დაიცადეთ. აი ნუ იქ ნინო გაჩერდი. მოემზადეთ აბა. 3 1 2 და.